Capralebi Teimuraz Ortavidze, Gheorghi Adamovi, Rigitebi Zurab Gurgenashvili, Gheorghi Narindashvili, Boris Tsugoshvili, Gheorghi Khuchashvili da Zviad Sulkhanishvili. Tvitmkvreli terroristis mier satvirto avtomankanis apetkebis shedegat Afganetshi 7 kartveli samkhedro daiguba. Meshude gardatsulis rigiti Gheorghi Khuchashvilis shesakheb informatsia gvian ghamit gakhta tsnobili. Is nangrevebshi iqo moqolili da mis gadasarchenat samashvelo operatsia mimdinareobda. Daghupulebi sakartvelos შეიარაღებული ძალების მეოთხე ქვეითი ბრიგადის 42-ე მსუბუქი ქვეითი ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები იყვნენ, არიან დაშავებულებიც. ყველა მათგანი გადმოყვანილია ცენტრალურ სამხედრო ჰოსპიტალში, ბასტიონის ცენტრალურ სამხედრო ჰოსპიტალში. უმრავლესობას აღენიშნება პარო ტრავმა, მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება ამჟამად. Da, არიან 24 საათის განმავლობაში მაღალ კვალიფიციური ქიმების მეთვალყურეობის ქვეშ. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ღრმამწუხარებას გამოთქვამს და სამძიმარს უცხადებს მათ ოჯახებს. მომხდარი ფაქტი აუნაზღაურებელი დანაკლისი და დიდი ტრაგედია, როგორც ქართველი გმირების ოჯახებისთვის, ასევე მთელი საქართველოსთვის. საქართველოს ხელისუფლება, თავდაცვის სამინისტრო და შეიარაღებული ძალები დაღუპული და დაჭრილი სამხედროების ოჯახების გვერდით დგას და განიცდის ამ ტრაგედიას, ნათქვამია თავდაცვის სამინისტროს განცხადებაში. თავდაცვის სამინისტროსთვის და ჩვენი ქვეყნისთვის უმძიმესი დღეა დღეს. Მინდა მიუსამძიმრო გმირი სამხედროების ოჯახებს. Ეს დიდი დანაკლისია ჩვენთვის. მთელი შეიარაღებული ძალებისთვის არის უდიდესი დარტყმა. მთელი საქართველოსთვის. ესენი იყვნენ ჩვენი გმირები, რომლებიც საქართველოს უსაფრთხოების მომავალს შეეძინნენ. Ქართველი სამხედროების ავღანეთში დაღუპვის შესახებ თავდაცვის სამინისტროში ბრიფინგის გამართვამდე მათ ოჯახებს შეადგენენ. გარდაცვლილთაგან 3 გორიდან, დანარჩენი კი მცხეთის რაიონის სოფელ ძეგვიდან, რუსთავიდან, ყვარლის რაიონის სოფელ ენისელიდან და მარტყოფიდან იყვნენ. უძლიეს პიროვნებად ნამდვილად. სულიერად, ფიზიკურად, აი ყველაფრით მართლა სული ჯერისკაც. Ძალიან დიდი პიროვნება იყო. Ორი თვეა სურათ წავიდა, ძალიან კარგი, ძალიან წყნარი, რა ვიცი, ძალიან კარგი ოჯახის შვილი. Ძალიან გული დაგწყვიტა, მოკლედ რა. არ ვიცი რა, რა ვთქვა, არ ვიცი. განადგურებულები ვართ მთელი მეზობლები. ძალიან განვიცადეთ ეს ყველა, რა თქმა უნდა. კარგი გაზრდილი ბავშვი იყო, ჩვენ ხელში გაიზარდა ეს ბავშვი. ძალიან შრომის მოყარე. Afganetshi momkhtari tragedias shesakheb mas shemdeg gakhta tsnobili, rats NATO's generaluri mdivnis tsarmomadgenelma samkhret Kavkasiashi James Apaturaim samtsimris tserili gaavrtsela. Afganetshi kartuli batalionebis dislokatsiis adgilebze am droistvis mdgomareoba stabiluria. Informatsias amis shesakheb tavdatsvis saministro avrtselebs. Afganetidan miqebuli operativuli informatsiis tanakhmat kartuli batalionebis dislokatsiis adgilebze sagangebo zomebia miqebuli da kartveli samkhedroebis srulad akontroleben vitarebas tavis samokmedo arealshi. Qela kartveli jariskatsi srulmzatqopnashia bolomde sheasrulos dakisrebuli misia da maksimalurat profesionalurat daitsvas საერთაშორისო უსაფრთხოება.